ჩვენა ვასო რო არა ყოფილიყო არა, ჩვენა მაინც შევიკრიბებოდით რა. გიო, სულ უნდა ჩავუწიე რა. არაფერი, არაფერი. არა, სულ უნდა. არაფერი არ უნდა ჩაწევა დააწევა. ვასო მინდა დავლოცო, ეს კაცი არის საქართველოში არის ძმაო, სტუმრად არის, ჩვენ გვერდზე არის და ვენაცვალე გულში და სულში. გაიხარე. რიციც შევძლებთ, დახმარება იქნება თუ გვერდში დგომა იქნება თუ სიყვარული, აი ამ კაცის გვერდში ვიქნებით ძმაო. ვასო, ხშირად ჩამოსულიყავი. კი, ცოცხლი. ხშირად ჩამოსულიყავი, ხშირად შევხედრიყავით ერთმანეთს, ხშირად დაღვევიო და ხშირად უფრო მეტი სიყვარული ჩაღვედოს გაგიმარჯოს. რა, ჯერ შემოგევლ. სულ მწვანეზე გევლებს. ვასო, დალოცილი იყავ. მე დღეს გაგიცანი. იცოცხლე. რიგ გარეშე გიცნობი, გივისგან ვიცოდი ვიც იყავი, რა კაციც როგორც ყველაფერი გემრიელად და შენ შემოგევლე ძმაო. იცოცხლე. შენგან ალი კარგად აღნიშნა რომ სისხლით ქართველი კაციაო და მე დავაყოლე სულით ქართველი, გენაცვალე ძმაო. განა შენ გინდა იქი ცხოვრება, განა ის. განაგებული და დამშვენებული სიტუაცია რო იყოს, იქნებოდი აქ და ახლო იქნებოდი ნათესავებთან იმასთან და რა 50-ია და დალოცილი იყავ ჩემო ძმაო. თქვენს ერთად. გახარებული იყავი, უფლისწყალობა გქონდეს, პირველ რიგში გისურვებ ჯანმრთელობას, მაგაზე ძვირფასი არაფერი და მშვიდობას. ნამდვილად. დანარჩენი ძმაო მშრომელი კაცი ხარ და იქნება ყველაფერი უფლისწყალობა. იცოცხლე, გაგიმარჯოს. იხარე შენ სულ გაგიმარჯოს, იცოცხლე. შენ კაი ხალხთან ერთად. შენ გაგიმარჯოს. კაცობასა და ადამიანობას აღვნიშნავ კიდე შენს პროფესიაში. შენი პროფესია ესეთი რამეა, რომ ჯანმრთელობასა და მაგარ კმეობას იმსახურებ. მე ესე არ იტოვა, ხო ეგრეა? იცოცხლე. მე ძმა მყავს, რომელიც მძღოლია და უძღვება დიდ საქმეს როგორც თქვენ. ესე მე დარდები თქვენ, როგორც ჩემი ძმა. მაგრები ხართ, ჯიგრები ხართ. გაგიმარჯოს. რა ხართ იცი? მაგარი ხალხი ხართ, რომ ამდენს უძლებთ, რომ ეს მძღოლობა პატარა საქმე არ არის და კაი საქმეს აკეთებთ. იცოცხლე. შენ გაგიმარჯოს, ჩემო კაი გაუგმარჯოს, ნამდვილად დაგლოცავ, ერთმა ჯანმრთელობა, ბედნიერება, ყოველთვის კარგი შენ ხალხთან ერთად. ყოველთვის კარგად იყავი და მაგრად. კარგად გამოგარდე. ვასო, კარგად იყავი, მაგრად იყავი, ჯანმრთელად, ბედნიერად, სიკეთე, სიხარული არ მოგაკლოს ღმერთმა. ჩემ ოჯახთან ერთად, ჩემ საყვარელ ადამიანებთან ერთად და სულ მწვანეზე გევლოს ყოველთვის და ჩემო ძმა და მეგობარო. ეს არის ჯიგარი. გაგიმარჯოთ ბიჭებო, თქვენც კარგად იყავით, ჯანმრთელად, ბედნიერად. ყველაფერს კარგ გისურვებდით. მე დღეს არ მქონდა აქ გეგმა მოსვლის, მაგრამ თქვი სანდრო თუ არის ეკა, სანდრო მეთქი, ალიკა. ხო და ალიკას ხათრიძა წავალ. მართლა შენ ხათრიძა მოველიო. თუ მე ეგ მობეზრებული მყავდა 5 დღე და ხო. ცოლი მეუბნება, რა გინდა საქართველოშიო, ვინ გყავს იქ, ვინ გყავს აქ. ერთი ცოლმა ვისი შვილი არ გეტყვი. მე რეისი რომ გამომიჩნდება, ერთი სული მაქვს აქეთ რო ის მოვალ. ძალიან კარგია მე. ვინ გყავს იქ, ვინმე არ ყავსო. მე ვინც ხარ, მე ვნახავ, ვინც სანახავია, იმას ვნახავ მეთქი და ვინც არა სანახავი, მე იმასთან არ მივალ, კარგი. გაგიმარჯობთ, კარგად იყავით. გაიხარე ვასო. ჯანმრთელობას გისურვებთ, ყველაფერი კაის. იცოცხლე ვასო გაიხარე. ჯიგარი ადამიანი ხარ, მაგარი ადამიანი.